სალამი მეგობრებო, მე ვარ რუსკა, დასუფთავების სპეციალისტი და ასევე მოყვარული კულინარი. დღეს ვამზადებ აჯაფსანდალს ჩემებურად, ბევრი ბოსტნეულით, ბრინჯით, მწვანილებით. პირველ რიგში მოვთუშავ ხახვს და ნიორს, შემდგომ ვამატებ ბულგარულ წითელს და მწვანეს, შემდგომ ვამატებ სტაფილოს, ეს ყველაფერი მაქვს პაუზებით გადაღებული, რა თქმა უნდა, და ითუშება ცალ-ცალკე, შემდგომ ჩავაყარე ბადრიჯანი და დავაფარე ტაფას თავსახური, რომ უფრო კარგად ჩაშუშულიყო. მერე ვასხავ გახეხილ პამიდორს, უფრო სწორედ წვრილად დაჭრილ პამიდორს, ბრინჯს ვაყრი, რომელიც გარეცხილი მაქვს წინასწარ და წყალს ვამატებ, რომ ეს ყველაფერი ერთმანეთში კარგად ჩაიხარშოს. ბოლოში დავამატე სვანური მარილი, ცოტა ისე მარილიც, მწვანილები ბლომად და კიდევ ცოტა ხანი დავაცადე, რომ ეს ყველაფერი ერთმანეთში კარგად ჩახარშულიყო და ჩაშუშულიყო. ბოლოშიც ერთი კარგად ამოვურიე და განახეთ თუ როგორი ლამაზი კერძი გამოვიდა. შეგიძლიათ გაამზადოთ და გემრიელად მიირთვათ.